მოგესალმებით ბეთ დიაჯიზ ცნობილ იურისტ შალვა ხაჭაპურიძეს საზოგადოების წინაშე წარს დგენა არ სჭირდება. არაერთი ხმაურიანი საქმის ადვოკატი ახლა ექს-პრეზიდენტის გათავისუფლებისათვის სიბრძვის. Мас შემდეგ, რაც ნინო ნადირაძემ სასამართლო პროცესის დროს ჩაცმულობაზე გაამახვილა ყურადღება, ამ საკითხზე საზოგადოების ნაწილიც აქტიურად ალაპარაკდა. Სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით პასუხობს კითხვებს ერთ-ერთ ინტერვიუში ხაჭაპურიძე. Რჩევებს არავინ არ მაძლევს, ქუთაისელი ვარ და ქუთაისში გემოვნებით ჩაცმა უყვართ. ასევე გემოვნებიანად იმოსებიან მეგრელები და მეც სულ კარგად ვიცმევდი. იმიჯი არ შემიცვლია, წვერი ადრეც მქონდა, მაგრამ ახლა გავჭაღარავდი. სადაც მომიხერხდება ტანსაცმელ სიკვდილობ. რაც შეეხება ნინო ნადირაძეს, მას მხოლოდ სალმით ვიცნობდი. მისი დედა და მამა ჩემი სამეგრელოდან ერთი კუთხიდან არიან. Ჩვენი ურთიერთობა სააკაშვილის პროცესებიდან გამომდინარე დაიწყო. Მოსამართლეს წესით მისთვის შენიშვნა უნდა მიეცა, თუმცა ასე არ მოხდა. ყველა საქმეს იუმორი ახლავს და მე იუმორის მოყვარული ადამიანი ვარ. ამ სიტუაციასაც იუმორით შევხედე. Амбопс юристи Шалва Хаджапуридзе ერთ-ერთ ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირეთ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.